ერთ წუთში იქნება სტარტი და დაავეშვებით. ეხლა გვინდა მოგება. იმისთვის რომ ნახევარფინალში გადავიდეთ და ნახევარფინალში თუ გადავიდით, ვაი და იქ წავაგეთ. მესამე ადგილისთვის ბრძოლა მაინც შენარჩუნდება, ისე რომ აი ამ ტურში ყველა ვარიანტში მოგება გვინდა. თევზი გაუშვეს და შესაბამისად უფრო გააქტიურდება, ამიტომ ვიწყებ ანყალით, თუ გაპასიურდება მე რა თქმა უნდა ოქროს ჯადოსნური ვობლერი. ერთი 0 გიორგი ეგ დამატებაზე. Thank you.
გიორგი. 10. ათი იყო ჩემი. 5 4 3 2 დრო 19. მადლობა, მადლობა. გიდოდა ბატონო გიორგი. ოვიგეთ, ჩუმად ვიყავი მთელი ვიდეოს განმავლობაში.